დეკანოზი კონსტანტინე ჭინჭარდის წერილი, ბიბლიის კრიტიკა, რეფორმაციის დიდი სიცრუე. ყოველი ეპოქა საკუთარ დიდ სიცრუეს წარმოშობს, რომლის ირგვლივ ინერციით ერთიანდება დანარჩენი სახის ბოროტება და ცისწავლება. მასშტაბური სიცრუის გამოვლინება ყველა ეპოქაში შეინიშნება. სულ დროში ასეთი დიდი სიცრუე იყო წარმართობა კერპთახვალისებით, იერარქიულობით და თანმიმდევრობით. პირველ საუკუნეებში დიდ სიცრუეს წარმოადგენდა გნოსტიციზმი, თავში ნაირფეროვნებით, სადაც ქრისტეს სწავლება წარმართობისა და იუდაიზმის დასავლ გახდათ. ამ გამოწვევებს ეკლესიამ დროული პასუხი გასცა და მეოთხე საუკუნეში ქრისტიანობამ წარმართობასა და გნოსტიციზმზე გამარჯვება იზეება. დღეს დიდი სიცრუე მოდერნიზმის სახით მოგვევლინდა, რომელსაც გარკვეული მიზეზების გამო კრებსითი გადაწყვეტილება არ მოჰყოლია. ისმის კითხვა, რატომ არ არის პასუხი? იმიტომ, რომ პასუხი ღმერთთან მის სწავლებაში უნდა ვეწიოთ. ამას კი თანამედროვე ქრისტიანი არ აკეთებს. არ აკეთებს იმიტომ, რომ ამ დიდ სიცრუეში მართლმადიდებელი ქრისტიანების ნება და აზროვნება ჩათრეული. მოვიყვანოთ მაგალითი, თუ როგორ მოქმედებს დიდი სიცრუე მასებზე. მე-16 საუკუნის დამდეგს დასავლეთ ევროპაში წმინდა წერილსა და წმინდა გარდამოცემას შორის არსებული ბალანსი რეფორმაციამ მოარყია. პროტესტანტიზმში ადამიანმა თავისი გონების, ინტელექტის კანდიდებით ღმერთის ადგილის დაკავება განიზრახა. ადამიანის გონებრივ მონაცემებს რეფორმაციამ გაცილებით მეტი მნიშვნელობა მიანიჭა, ვიდრე რწმენასა და წმინდა გარდამოცემას. ადამიანის გონების გაღმერთებამ, მისი ყოვლისშემძლეობის რწმენამ, რეფორმაციის შედეგად რელიგიის კრიტიკამდე მიიყვანა პროტესტანტიზმი. შედეგად წმინდა გარდამოცემის უარყოფამ და წმინდა წერილის სიტყვასიტყვებმა, ზედაპირულმა რწმენამ პროტესტანტიზმს რელიგიური პოზიცია ჩამოუყალიბა. ეს აფეთქება მართლმადიდებლებისგან საკმაოდ შორს მოხვდა, მაგრამ რადგან ის დიდი სიცრუეა, მან ბევრი მართლმადიდებლის აზროვნება და საღვთისმეტყველო ხედვა დაამახინჯა. პროტესტანტიზმის ლოზუნგია, მხოლოდ წმინდა წერილი. ჩავეკითხებით და მაინც რატომ? მხოლოდ იმიტომ, რომ პროტესტანტიზმმა ის საკუთარ რელიგიურ ნიშად, პოზიციად სიმბოლო დაირჩია. დიდი სიცრუე იმაში მდგომარეობს, რომ პროტესტანტებს სულ არ სწამთ მარტოოდენ წმინდა წერილი, საკუთარი თეოლოგების ინტერპრეტირების გარეშე. წინააღმდეგ შემთხვევაში არ აყვავდებოდა მათ წიაღში ბიბლიური კრიტიკის მოდერნისტული მიმართულება. ეს სიცრუე ადასტურებს ლუთერისა და კელვინის ტომეულები, ან და მათი გამოჩენილი თეოლოგის კარლ ბარტის დოგმატიკა, რომელიც სხვათა შორის კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდი ცელი ნაშრომი გახლავთ. ამ ფაქტის ცოდნის შემდეგ ღიმილს გაიწვევს მათი მტკიცებულება, რომ პროტესტანტები თურმე მხოლოდ წმინდა წერილს ემთხვევნებოდნენ. მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა წერილის და წმინდა გარდამოცემის მეშვეობით ადასტურებს საკუთარ ურთიერთობას. წმინდა სამღვთო წერილი სახარება ურთიერთობელი კრიტერიუმია, რადგან ის სული წმინდის თაგონებითაა დაწერილი. მაგრამ წმინდა წერილი არ უნდა გაინიშნოს ეკლესიისგან, როგორც ამას რეფორმატორები აკეთებენ. ნეტარი ავგუსტინე წერს, მე არ ვერწმუნებდი სახარებას რომ არ ებიძგა მისკენ ეკლესიის ჭეშმარიტებას. ეკლესიის ჭეშმარიტებაში ყოფნა აუცილებელი პირობაა სახარების მართებული განმარტებისთვის. წმინდა წერილის უთხოვარი განმარტებელი წმინდა გარდამოცემა გახლავთ. წმინდა გარდამოცემაა მწამსი, სოფლიო და იმ ადგილობრივ კრებათა დადგენილებები და წმინდა მამათა თხზულებები, რომლებიც მოიწონა ეკლესიის სისავსებ და რომელსაც წმინდა წერილის თანაბარი ავტორიტეტი მიანიჭა. რეფორმატორების ეს დიდი სიცრუე მხოლოდ წმინდა წერილი იმდენად მასშტაბური აღმოჩნდა, რომ რაოდენ პარადოქსულადაც არ უნდა ჟღერდეს, შემუშნეველი ნაკლებად მნიშვნელოვანი რჩება. თანამედროვე ქრისტიანს ურჩევნია შემუშნეველი დატოვოს ის, ვიდრე ადეკვატური პასუხი გასცეს მას. დიდი სიცრუე სწორედ ის ბოროტებაა, რომელიც შვილს აყენებს მართლსწავლებას, როგორ კომპრომისების მეშვეობით. მისი რეაგირების გარეშე უპასუხო დატოვება მასთან დათმობაზე წასვლას ნიშნავს. ეს ის შემთხვევა, როდესაც თანამედროვე მართლმადიდებელ ქრისტიანს აღარ ძალუძს, საკუთარ თავში ვერ პოულობს ამ გამოწვევასთან გამკლავების ძალას. თითქოს ეს პროცესები მათი სინდისის შეწუხების საგანი აღარ იყოს.